თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი წარმოგიდგენთ დოკუმენტურ ფილმს. ეძღვნება მერაბ კოკოჩაშვილს. დავიწყეთ. გარეშე ინფორმაციის წყაროების არავითარი საშუალება არ გაგვაჩნდა. უიმედობით მოცული და ბნელი ღამის გარემოცვაში მივხვდი, ისევე როგორც ბევრი სხვა, რომ საჭირო იყო თვითონ შეგვექმნა ინფორმაციის საკუთარი წყაროები. თვითონ შეგვექმნა საკუთარი თავი. გამხდარი ყავით self-made, როგორც ამბობენ ინგლისელები. ეს სიტყვა ინგლისურად ნიშნავს ადამიანს, ვინც თავისი თავი შექმნა. და მეც ამ გზას დავადეკი. ასია თუ ისე, სიცოცხლის მოკვლა არ შეიძლება. ყველაზე საშინელი რეჟიმი, ყველაზე ტოტალიტარულიც კი, როგორც საბჭოთა რეჟიმი იყო, თავისი საშინელებებით ნაცისტურ რეჟიმსაც რომ ვერ შეედრება, მანაც კი ვერ შეძლო სიცოცხლის განადგურება. რადგან სიცოცხლე ტროტუარს ამოხეთქავს, როგორც ზოგიერთი ყვავილი. მერაბ მამარდაშვილი. ესაუბრა ჟურნალისტს ანი ეპელბუანს. ვინც თავისი თავი შექმნა. Self-made. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროექტ საბავშვო უნივერსიტეტის მსმენელებს ვხვდებით. ვატარებთ გამოკითხვას ჩვენს მიერ შეთავაზებულ თემებზე. პირველი თემაა საბჭოთა ცენზურა და 60-იანელები ქართულ კინემატოგრაფიაში. სკოლის მოსწავლეებს ყურადღებას უმახვილებთ ერთ ფოტოზე. ეს ფოტო 1922 წელსაა გადაღებული. ეს ის პერიოდია, როდესაც ადამიანები ქრებოდნენ ფიზიკურად. ტოტალური შიში ადამიანებს აიძულებდა. რეპრესირებულთა სახეები ამოეშალათ ფოტოებიდან, რადგან მათი კვალი სურათებზეც კი არ უნდა დარჩენილიყო. როდესაც ეს ფოტო პირველად დავინახე, უბრალოდ დავფიქრდი იმაზე, თუ რას გრძნობდნენ ის ადამიანები იმ პერიოდში, როდესაც იცოდნენ, რომ უნდა დაეხვრიტათ და ამით მეტ ცხოვრება მთავრდებოდა. ძალიან ძნელია მის წარმოდგენა. ჩემთვის მაგალითად იწვევს ერთგვარი სირცხვილის გრძნობასაც კი, იმიტომ რომ მამას ჩადიოდა უპირველესად საბჭოთა ხელისუფლება და იმ დროს იყო სტალინი. ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტის მონაცემებით 1927-1928 წლებში, დიდი ტერორის პერიოდში, სტალინური სიების მეშვეობით საქართველოდან 3700 ადამიანი გაასამართლეს. აქედან ზოგიერთი იმის გამო დაუხრეტიათ, რომ ხალხთან ბერიას ერთ-ერთი შეხვედრის დასასრულს ტაში არ დაუკრავს რამდენიმეს. ვინ არ შეუერთდა საერთო ტაშს? ტაშის გარდა ვინ გამოხატა ოვაციები? ვინ დაუკრა მხურვალე ტაში? ამის დეტალური აღწერაც კი თურმე ბერიასთან შეჰქონდათ, სადაც ზემოთ აღნიშნული რეაქციების შეფასების პარალელურად წყდებოდა თითეული ადამიანის მომავლის ბედი. 60-იანელები ქართულ კინემატოგრაფიაში. 1924 წელს იქმნება საბჭოური ცენტრალიზებული კინოს მართვის სისტემა, რომელსაც სახკინო დაერქვა. შემდეგში მისი სახელწოდებები იცვლებოდა. მაგრამ მთავარი პრინციპი, რომ კინო იდეოლოგიური პროპაგანდის იარაღი უნდა ყოფილიყო და ამავე დროს მკაცრი საბჭოთა ცენზურის პირობებში ყველაფერი გაეკონტროლებინათ, 70 წლის განმავლობაში გრძელდებოდა. ეგრეთ წოდებული 60-იანელების ქართულ კინემატოგრაფისტთა ჯგუფის დამსახურება სწორედ ის იყო, რომ ისინი დაუპირისპირდნენ კინოს საბჭოთა პროპაგანდის იარაღად ქცევის პრინციპებს და თავისი სათქმელი თქვეს. ეს სათქმელი პირველ რიგში იყო პიროვნების თავისუფლება. ამ იდეის გამოხატვა 60-იანელთა თაობის ფილმებში სხვადასხვა ხერხით ხდებოდა. ზოგმა აირჩია იგავური მეთოდი, როგორც ეს ელდარ შეგელაიას ფილმებში ჩანს. მაგალითად, ოთარი ოსელიანი კი სარკაზმით და იუმორით ცდილობდა ამ ხაზის გატარებას. სწორედ ამ თაობის წარმომადგენელია და ამ პრინციპების დამცველია რეჟისორი მერაბ კოკოჩაშვილიც. ის ერთ-ერთი მათგანი იყო, ვინც საბჭოთა ცენზურის სიმწარე იწვნია. ტკივილი იგემა, თუმცა იბრძოლა, გარისკა, იეშმაკა კარგი გაგებით და თავისი გაიტანა. რომ არა ეზოპეს ენა, ბატონი მერაბიც ციტელი ტერორის მსხვერპლი გახდებოდა და ვერ მოახერხებდა იმის თქმას, რაც მან თავისი ფილმებით გითხრა. აი არდადეგებზე პირველი ჩემი პირადი ფილმია უკვე, რეზო ინანიშვილი იყო მოთხრობის ავტორი
და შემდეგ მასთან ერთად გავაკეთეთ ჩვენ სცენარი და ფილმი, რა ვიცი, ახლა თვლიან რომ კარგი ფილმია, კარგი საბავშვო ფილმია, კინომცოდნეები და ყველანი. მიუხედავად ამისა, მოსკოვმა ძალიან ცუდად მიიღო და მესამე კატეგორია თუ რაღაც მოქცეს მაგ ფილმში. Да, ეს მოხდა იმიტომ, რომ პირველი, ასე ვთქვა, ცენზურასთან ურთიერთობა სწორედ მაშინ მოხდა. ერთჩვენიერ დღეს ჩამოვიდა რედაქტორი მოსკოვიდან, ძალიან განათლებული ადამიანი იყო ის და თქვა, რომ რა არისო, კაცო, არც კომკავშირი არისო, არც პიონერთა ორგანიზაციაო, მამას და შვილების ურთიერთობაო ძალიან მწვავე და ისეთი არისო, ესო მოკლედ საბჭოთა ფილმს არ გავსო და მოკლედ ისე ისე მომაწვენ, რომ გრძნობდი, რომ ესაც მასალა დასრულდა, ნახვა დაიწყო ეს საუბარი, რომ გრძნობ, რომ ცუდათა ვარ, კაცო, რაღაც ვერ აგრძნობ თავს კარგად და ვთხოვე, რომ იქნებ ხვალისთვის გადავდოთ საუბარი, თქო. მე კიდე საავადმყოფოში მოხვდი იმ დღეს, ეს პირველი, ასე ვთქვათ, ცენზურის ზეკავლენა, როდესაც მე ჯერ გამოცდილი არ ვიყავი, რას ნიშნავდა ცენზურა. ორმოცდაათი წელი გავიდა მას შემდეგ, რაც ეკრანებზე მერაბ კოკოჩაშვილის დიდი მწვანებელი გამოვიდა. ფილმი 2006 წელს ქართველმა კრიტიკოსებმა საუკეთესო ქართული ფილმის ჩამონათვალში პირველ ადგილზე დაასახელეს. დიდი მწვანებელი 1996 წელს კინოს 100 წლისთავისადმი მიძღვნილ პეზაროს საიუბილეო ფესტივალზე შეტანილი იქნა მსოფლიოს 100 საუკეთესო და ნოვატორული ფილმების სიაში. დიდი მწვანებელზე სცენარი მიიღეს. მოსკოვშიც მიიღეს, აქაც მიიღეს. არავითარი წინააღმდეგობა არ იყო, იცით? ეტყობა ზერელეთს წაიკითხეს და ჩათვალეს, რომ მწყემსი კაცის ისტორია არის და ყველაფერი რიგზე იქნება და ყველაფერი. როდესაც გადავიღე ფილმის ნაწილი, უცებ მოსკოველი რედაქტორი ჩამოვიდა, ჩვენი ისინი დაждდნენ, არ მინდა ეხა დავასახელო კიდე გვარი, იმიტომ რომ ცეკას ერთ-ერთი მდივანი იდეოლოგიის დარგში მოვიდნენ და თქვეს, რომ გაჩერდეს ფილმი. გააჩერეს ფილმი. რატომ, რისთვის? ეს არ არის საბჭოთა იდეოლოგია. ეს არის სულ სხვა რამ, ეს არის რაღაც პიროვნება, რომელიც ვიღაც გლეხი, რომელსაც არც კოლმეურნეობა, არც არაფერი არ უნდა, ეს საბჭოთა ფილმი აქედან არ გამოვა. Ну, сапузველთა сапузველი რა იყო? მიხაშიც, არდადეგებშიც და დიწვანებელშიც პიროვნების თავისუფლებაზე ლაპარაკი. ამიტომ გავიჩერეს ფილმი. შემდეგ ჩამოვიდა მოსკოვიდან კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე მხატვრული ფილმების დარგში, რომელიც თვითონ რეჟისორი იყო. როდესაც ნახა მასალა, მე მითხრა, რომ ძალიან საინტერესო მასალა არის, მაგრამ ვერ გამოვა ფილმიო. რა ვქნა, მე ვუთხარი. თუ არ შეიყვან ფილმში კოლმეურნეობის თავმჯდომარეს, ფილმი არ იქნება, პირდაპირ გეუბნე. ნუ დავჯექით, ვიფიქრეთ, ვიფიქრეთ და შევიყვანეთ. თავში იყო პატარა მონაკვეთი იყო ამ თავმჯდომარის, მაგრამ მე გავაკეთეთ ისე, რომ გამგებიანი კაცი იყო და ესმოდა ყველაფრის. ნუ გავაკეთეთ ეს ჩვენ ყველაფერი და ფილმი გაუშვეს, მაგრამ ფილმი გაუშვეს აი როგორ გითხრათ, ესე იგი, ცეკას კომიტეტი იჯდა, მთელი ცეკას მდივნები იჯდნენ ყველანი და ფაქტიურად ანადგურებდნენ ფილმს. დოდო აბაშიძე, მე რო გავხედე, იყო სულ თეთრი და წყალივით მოდიოდა ესე ოფლი. სულ შველი იყო სულ მთლიანად, იმიტომ რომ მართლა ის თვლიდა და სხვები თვლიან, რომ ეს ერთ-ერთი მის საუკეთესო როლი არის ამ ფილმში. და აი ამ სიტუაციაში უცებ შემოვიდა სერგო ზაქარიაძე დარბაზში და სერგო ზაქარიაძე უკვე ლენინური პრემიის ლაურეატი იყო მაშინ. სერგომ ისმინა ყველაფერი ეს და მერე წამოდგა და ვერ წარმოიდგენთ როგორი სიტყვით გამოვიდა. გაანადგურა მთელი ცენტრალური კომიტეტი. და მოკლედ თქვა, რომ თუ ამ ფილმს აგზავნებთ, ეს ჩათვალეთ, რომ ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ საერთოდ თვლით, რომ ტრაგედია არ შეიძლება, რომ არ არსებობს დრამა საბჭოთა
სისტემაში და ეს ტყუილია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და დასრულდა ყველაფერი იმით რომ სერგოს გამოსვლის შემდეგ ჟავანაძე მოიხედა წინ ყველაზე წინიშდა და ჩვენ ზურგილში უყურებდით იმას რა სულ მოიხედა და თქვა რომ რუსულად თქვა ბუშ смотрит народ ესე თქვა და ფილმი გაუშვეს ორ შაბათს და სამშაბათს მოხსნეს, იმიტომ რომ სამშაბათს დაიბეჭდა რეცენზია, რომელსაც ეწერა მაყურებელი ტოვებს დარბას. მარტო მოწმერა და პატრიება არაფერი ყოფილა. რაღაცა უნდა გასცე ალბათ. რაღაცა უნდა გაიღო. ჯერ მე ჩავაქციე ჭუჭი წყალს. მე ეს ხალაც არ დამზოგა და საქონელი გაუკითხავი დარჩა. დარჩა და თვითონ ეძია სამართალი. ეგენი ხო დაბადებიდან მართლები არიან. ფილმი პირველად, ასე ვთქვათ, უცხოეთში თუ შეიძლება ასე ითქვას, 1975-76 წელს აღმოჩნდა. 7-8 წლის შემდეგ მხოლოდ. და აღმოჩნდა იმიტომ, რომ თბილისში ჩამოვიდა გერმანელი ჟურნალისტი ევა ჰოფმანი, ასეთი ქალბატონი იყო, მას უნდა ჩაეტარებია ქართული კინოს დღეები ბერლინში. და თქვა რომ თუ არ იქნება დიდი მწვანებელი, ჩვენ არ ჩავატარებთ ქართული კინოს დღეებს. რუსებმა თქვეს, ნუ ჩაატარებთ, იმიტომ რომ ქართული კინოს დღეები პირველი რესპუბლიკის პირველი დღეები უნდა ყოფილიყო. მარტო ქართულის კი არა, საერთოდ. საბჭოთა დღეები ტარდებოდა ყოველთვის. იქ შეიძლება ერთი ქართული ფილმი მოხვედრილიყო. და ამ შემთხვევაში 7 ქართული ფილმი მიქონდათ ბერლინში. და გერმანელებმა გაიმარჯვეს. და იქ იყო პირველად ნაჩვენები დიდი მწვანეველი. ეხლა ისი ძალიან მნიშვნელოვანია გერმანელები როგორი მიდგომით იყვნენ ამის მიმართ. გახსნა დიდი მწვანეველის პრემიერა გიუნტერ გრასმა, ნობელის პრემიის ლაურეატია ის. აი წარმოიდგინე თქვენ მათი დამოკიდებულება და საბჭოური და ქართული დამოკიდებულება. აი ასე იყო. ესე იგი, ასე ვიბრძოდით ჩვენ იმისთვის. მე ვფიქრობ, რომ სწორედ ის რომ არსებობდა ასეთი წინაღობა და ასეთი ზეწოლა ქართულ კინოზე, ერთ-ერთი მიზეზი გახდა იმისა, რომ ჩამოყალიბდა თაობა, რომელმაც ისწავლა ბრძოლა ამ წინაღობასთან და ისალდა ბრძოლა ისეთი, როდესაც უნდა მომკვდარიყავი და შენ უფრო ჭკვიანი, უფრო ეშმაკი, უფრო მოქნილი ყოფილიყავი, ვიდრე მთელი ეს სისტემა იყო ცენზურის მატარებელი სისტემა. როცა 1923 წლის 26 იანვარს ნატოვაჩნაძეს ვაჟი ელდარი შეეძინა, ახლად დაბადებულის ბიძას ნიკოლოზ შენგელაიასთვის უხარებია. ბიჭი დაიბადა, თანაც ძალიან ჭკვიანიო. მამის კითხვაზე, სიჭკვიანი რაშიშია დღეო, მახარობელს უთქვამს. სული ფურთხება, ეთყობა მიხვდა რა ქვეყანაშიც დაიბადაო. სწორედ ასეთად დახატულ ქვეყანაში გულის შეტევით კვდება მერაბ კოკოჩაშვილის ფილმის ცხელის ზაფხულის სამი დღის გმირი, ცნობილი მეცნიერი სულხანი, რომელიც არქეოლოგიური გათხრების ხელმძღვანელია. მას სამუშაოს დასასრულებლად სახსრები არ ყოფნის და იძულებულია დასახმარებლად სხვადასხვა სახელმწიფო დაწესებულებებს მიმართოს. სხვებს მისი თავგამოდება გადამეტებულად ეჩვენებათ, რადგან სხვა საქმეები უფრო მნიშვნელოვნად მიაჩნიათ. სულხანს ეხმარება ახალგაზრდა არქეოლოგი თამრიკო. ისინი ერთად იბრძვიან, რომ სამხედროების საწვრთნელ პოლიგონად ქცეული ტერიტორია განადგურებას გადაურჩეს. გათხრებს მაინც დააკონსერვებენ და მიწას მიაყრიან. მოხდები ამ საქმეს მაინც გავაკეთებ. გადაიღე. მიდი რა. აი მე საქმე, ვა. ხელი ზაფხული სამი დღე.
78 წელში დავწერე სცენარი, 80 წელს დაამთავრე გადაღება, 81 წელია და არ უშვებენ ეკრანებზე გადის დრო და კაკო დვალიშვილი იყო მაშინ კინო კომიტეტის თავმჯდომარე და მითხრა რომ შენ უნდა მიხვიდე შევარდნაძესთან, ისე არაფერი არ გამოვა. რეზო ჩხეიძეც იქ იყო, როდესაც ეს მითხრა. Ну, მოახერხე და შევხვდი, იმიტომ რომ ჩემი კლასელი იყო სულიკო ხაბიეშვილი და სულიკომ გამიკეთა, მაშინ მე ცეკას მეორე მდივანი იყო სულიკო. სულიკო მერე მოიხსენებათ მოკლეს. ხო და მივედი და შევარდნაძემ მითხრა, რომ ფილმიო კარგი არისო. არაფერს არ მოჭრიო. მაგრამ ეროვნული საკითხი ყველაზე რთული არისო, იცოდეო. ამ ფილმს ჩვენ ახლა ვერ გაუშვებთ. ფილმს გაუშვებთ მაშინ, როდესაც ჩვენ ჩავთვლით ამას საჭიროდ. ჩვენ ხო ფული დავხარჯეთ. ესე იგი, ჩვენ უფლება გვაქვს ფილმი, ასე თქვა, ჩვენ გაუშვათ მაშინ, როცა იქნება ეს საჭირო. საერთოდო ფილმიო ბევრ ასოციაციას ბადებსო და ეს ასოციაცია კარგი ფილმი არისო, კარგიო, შენ უფიქროპო, უნაფესო, კარგი არისო. გავადრო და ყველაფერი ადგილზე დადგებო. რა ასოციაციას ბადებს? რატო ქვიაო, შენ გმირსო თამარიო? მეუთხე როგორ თამარ მეფე? თამარ მეფეო? მე სხვა თამარი ვიფიქრეო. რეზო ჩხეიძის ქალიშვილი თამრიკო ჩხეიძე დაპატიმრებული იყო ამ პერიოდში. გამსახურდია კოსტავა და ეგენი ყველენ ციხეში იჯდნენ. მცხეთობაზე აიყვანეს და დააპატიმრეს. აა ხო, არაფერიო. არაფერს არ მოჭრიო, მაგრამ გაუშვეთ მაშინ, როცა საჭირო იქნება. გავიდა კიდე ნახევარი წელიწადი და უცებ მატყობინებენ, რომ ფილმს იქნება ეკრანებზე. მე და ჩემი ძმა წავედით დილის სეანსზე, ამირანში იყო ყველაფერი. მივედით და გადავიხადე ფული. მოლარე მეუბნება, ეს რა არისო? ორი სერიის უნდა გაზრდო. როგორ ორი სერიის? ერთი სერიაა. რაი, ორი სერია არისო? როგორ ორი სერია? მეუბნება, ერთი სერიაა, ვიცი მე ეს ამბავი. გადავიხადე ორი სერიის, შევედით, დავსხედით, ცოტა იყო ხალხი, დილის სეანსი არის. დაიწყო სულ სხვა ფილმი. დაიწყო ფილმი, რომლის სათაური არის ქართული არქეოლოგია გუშინ დღეს ხვალ. 40 წუთს მიდიოდა დოკუმენტური ფილმი, სადაც იყო ასე ვთქვათ, ну, პროპაგანდისტული პრობლემა, რა კარგია ქართული არქეოლოგია. რო დამთავრდა ეს, ამის შემდეგ დაიწყო ცხელი ზაფხული სამი დღე. აი ესეთი მეთოდებიც იყო, ასე ვთქვათ, ცენზურის. პროტესტის მთავარი წყარო. საბავშვო უნივერსიტეტის მსმენელები უნივერსიტეტის სტუდიაში მოწვეულ მერაბ კოკოჩაშვილს უსმენენ. წამყვანის მთავარ შეკითხვაზე. თითზე ჩამოსათვლელ ადამიანთა შორის, ვინც საბჭოთა პერიოდში ცენზურას ერკინებოდა, მერაბ კოკოჩაშვილის ფიგურირებს. და რა იყო ამ პროტესტის წყარო? ოჯახი ხომ არა? რეჟისორი პასუხობს, რომ დიახ, მის წინააღმდეგობრივ ბუნებას, მისი წინაპრების და ოჯახის წევრების ცხოვრებაც კვებავდა. მერაბ კოკოჩაშვილი 2 თუ 3 წლის იყო, როდესაც მამამის, არჩილ კოკოჩაშვილს სახლში მოაკითხეს და წაიყვანეს. ის გადაასახლეს, ოღონდ არავინ იცოდა სად. გადაასახლეს, იმიტომ რომ მუსიკოსი იყო, იყო ორკესტრში და მისი ხელმძღვანელი ევგენი მიხელაძე დააპატიმრეს და დახვრიტეს, მოკლეს. და მამამ, როგორც მე ვიცი, დედისგან ვიცი ეს ამბავი, უბრალოდ თქვა, რომ ესეთი ღირსეული ადამიანის დაპატიმრება არ შეიძლება. ეს შეცდომად ცოტა არის, ეს დანაშაულია. მეორე დღეს მოვიდნენ და წაიყვანეს. ეს ძალიან საინტერესოა, დედას ჩემთვის ნათქვამი აქვს, რომ წაიყვანეს, როგორ ხდებოდა ყველაფერი, ეს ჩემთვის უაღრესად მნიშვნელოვანი არის. ასეთი ის იყო. ხო ყველაფერი გადააბრუნეს არა, ნახეს, ესე წერილები თითქმის არ არის დარჩენილი, წაიღეს რაც წასაღები, თუმცა არაფერი არ იყო სახლში ისეთი, რაც თქვათ მის დანაშაულზე ილაპარაკებდა. და მე ავად ვიყავი მაშინ თურმე და მეძინა. გამთენიისას ხდებოდა ყველაფერი ეს.
და ასულისას მამას უთქვამს რომ ნუ სისულელია რატო დაბუნდები ხვალმე დაბუნდებიო და ეხლა რო ვაკოცო გაიღვიძებს ავათარი ბავშვიო და აი ვინც მოვიდა წასაყვანად იმათქვა აკოცე აკოცეო მანიცოდა რომ მამა აღარ დაბრუნდებოდა დროის ისიავე რაც მერაბ კოკოჩაშვილს ხმაწვილობიდანვე შეეხო მეხსიერებასა და სულში დაილეკა მის შეგნებას და სოფლ აღქმას ოჯახის წარსული ფესვებიც ასაზრდოებდა მერაბ კოკოჩაშვილი დედის მარინე ჯორჯაძის მხრიდან ალექსანდრე ჭავჭავაძის შთამომავალი გახლავთ ეს იყო წინაპარი რომელიც ერეკლე მეორეს მარჯვენა ხელის რუსეთის სამეფო კარზე ქართლ-კახეთის ელჩის გარსევან ჭავჭავაძის ვაჟი გახლდათ რომელიც თვით ეკატერინე მეორეს ნათლული იყო ესეც აი ალექსანდრე ჭავჭავაძე ჩემთვის ყოველთვის იყო მაგალითი მაგალითი როგორ უნდა მოქცეულიყო ქართველი ადამიანი შეიძლება აი ასეც ითქვას ის ორჯერ იყო დაპატიმრებული გადასახლებული რუსეთში ერთხელ სრულიად ახალგაზრდა 18 წლის ასაკში მაშინ როდესაც რუსეთმა გააუქმა სამეფო საქართველოში მეფობა საქართველოში და შემდეგ საერთოდ საქართველო აქცია გუბერნიად რუსეთის გუბერნიად მაშინ 18 წლის ასაკში მაშინ სწორედ მამამ იხსნა ის დიდი ბრძოლით პატიმრობიდან და ამის შემდეგ ამთავრებს ის სასწავლებელს ძალიან საინტერესო სასწავლებელს სადაც ეუფლება გაცილებით უფრო მეტად იმ ევროპულ კულტურას და სამხედრო საქმეს რაც მისი ცხოვრების ასე ვთქვათ მომავალი ხდება აი ამის შემდეგ იწყება ომი ნაპოლეონთან და საინტერესო არის ესეც რომ ის იღებს მონაწილეობას ნაპოლეონის საწინააღმდეგო ბრძოლაში იმიტომ რომ ნაპოლეონი თავს ესხმის რუსეთს ესე იგი რუსეთს არწმებს რუსეთობას თუ შეიძლება ასე ითქვას ამავე დროს ის იღებს უდიდეს მონაწილეობას იმ ომებში რასაც რუსეთის იმპერია აწარმოებს და მათთან ერთად იბრუნებს საქართველოს და სხვა შორის სომხეთის იმ რეგიონებს, რომლებიც წარმეული ჰქონდა საქართველოს იმ დროისთვის. ესეც უაღრესად საინტერესოა და მიუხედავად ამისა, როდესაც ის გრძნობს იმ ზეწოლას და იმ საშინელ სიტუაციას, რაც ქართულ ხალხს, ქართულ გლეხობას, მოსახლეობას აქვს რუსეთის ზეწოლის გამო, ის ხელმეორედ იღებს აჯანყებაში მონაწილეობას 1922 წლის აჯანყებაში მას კვლავ აპატიმრებენ კვლავ ასახლებენ და ამის შემდეგ ესეც საოცარი ისტორია არის ალექსანდრე წერს წერილს უკვე ნიკოლოს პირველს რუსეთის იმპერატორს სადაც უხსნის რომ აი ძალადობით საქართველოში ვერაფერს ვერ მიაღწევენ ეს დიდი კულტურის ქვეყანაა ეს ქვეყანაა რომელიც შეიძლება თუ კი მას მოექცევი ადამიანურად გაცილებით მეტი ასე ვთქვათ დადებითის მომტანი იყოს თვით რუსეთისთვის პატივი არის საჭირო იმ კულტურის ხალხისთვის ვისაც ქართველი ქვია და ნაწილობრივ მაინც გაიგო იცით რუსეთის იმპერია მესამბავი ამას მოყვა იცით გიმნაზიის შექმნა საქართველოში გაზეთების გამოშვება შემდეგ მომავალში უკვე თეატრის ქართული თეატრის პირველი დადგმა იყო და იტალიური ოპერაც კი შეიქმნა ეხლა რატო ამბობ ამას იცით ეს იყო პიროვნება რომლისთვისაც ქართული კულტურის ქართული იდენტობის შენარჩუნება და დაცვა როგორ გიცხრა აი როგორ ჩანს აი აბსოლუტური სინამდვილე აუცილებლობა იყო და ამას აკეთებდა ის და ეს ისეთი მაგალითია შთამომავლობისთვის და ნუ მე როგორც მისი შთამომავლისთვის რომ მე აბსოლუტურად გამორიცხულია ამას ზეგავლენა არ მოეხდინა ჩემზე და შემდეგ უკვე როდესაც ნუ გავიზარდე ბუნებრივია ეს იყო ერთ-ერთი მაგალითი რომელსაც მე უნდა მიმებაძა სხვანაირად არ შეიძლებოდა წინაპრის დანატოვარს ალექსანდრე ჭავჭავაძის სახლ-მუზეუმს წინანდალში დღეს მერაბ კოკოჩაშვილის ქალიშვილი პატრონობს წინანდლის მამული რომელიც ერთ დროს რომანოვების საზაფხულო რეზიდენციადაც კი გადაკეთებულა კულტურის კერა იყო სადაც იკრიბებოდნენ ქართველი, რუსი პოეტები და იმ დროის ინტელექტუალები.
აქ იკრიბებოდნენ 32 წლის შეთქმულებით, რომელთა შორის ალექსანდრე ჭავჭავაძეც იყო. მუზეუმის დირექტორი მაია კოკოჩაშვილი დღემდე აგრძელებს ამ მამულის კულტურულ კერად შენარჩუნების ტრადიციას. აქ დღესაც არაერთი კულტურული და შემეცნებითი ხასიათის ღონისძიება იმართება. ეს არის ის ადგილიც, სადაც სწორედ ეროვნული ფასეულობების დაცვით ბრძოლაა გამოცხადებული 21 საუკუნის ახალი ტიპის კოლონიზაციის წინააღმდეგ. საუბარია თავსმოხვეული გლობალიზაციის საფრთხეებზე, რომელიც კოკოჩაშვილების ახალ სადგივარად ქცეულა. სხვადასხვა კულტურის და ტრადიციების ხელოვნური შერწყმა, რაც იწვევს გაერთგვაროვნებას და სტანდარტიზაციას, პატარა სახელმწიფოების სუვერენულობას საფრთხეს უქმნის. ეს პრობლემა დღეს საქართველოში ძალიან აქტუალურია. სწორედ ამ პრობლემებზე აქვს ჯერ კიდევ 80-იანი წლებიდან ნაფიქრი რეჟისორ მერაბ კოკოჩაშვილს, რომელმაც მრავალსერიანი დოკუმენტური ფილმით გზა საქართველოს ისტორია გააცოცხლა და ეს ისტორია თაობებს შემოუნახა. ამ ფილმისთვის მას 1986 წელს რუსთაველის პრემია მიენიჭა. მან იმდენად დეტალურად, საინტერესოდ და პოპულარულ ენაზე მოყვა სპეციალისტების შართულობით საქართველოს ისტორია ანტიკური ხანიდან საქართველოს რუსეთთან შეერთების პერიოდამდე, რომ ფაქტობრივად საქართველოს მოსახლეობას ასწავლა მათი ქვეყნის ისტორია. საქართველოს რუსეთთან შეერთების პერიოდის შემდგომ წლებზე რეჟისორმა იმიტომ შეწყვიტა ფილმის კეთების პროცესი, რომ ტყუილი არ იკადრა, ანუ მერაბ კოკოჩაშვილმა გაყალბებული ისტორიის აღწერაზე მკაცრი უარი თქვა. რეჟისორმა თავის ფილმში აჩვენა ის ისტორიული ადგილებიც, რომლებიც დღეს გაპარტახებულია. ის საკუთარ მოქალაქეობრივ პოზიციას, რომ ერი უნდა გაუფრთხილდეს საკუთარ ისტორიას და კულტურულ ძეგლებს, მუდმივად გამოხატავდა. მერაბ კოკოჩაშვილი ქართველთა უნიკალურობის საჩვენებლად საჭიროდ თვლის, რომ გადაიღოს ფილმი „ფენომენი“, რომელიც მოგვითხრობს უძველეს და უნიკალურ ქართულ მრავალხმიან სიმღერაზე. ყველა ერს შეაქვს თავისი განსაკუთრებული წვლილი, განუმეორებელი წვლილი კაცობრიობის განვითარებაში. აი საკმარისია მან ეს არ გააკეთოს,
და ის ერი კვდება. არ ჭირდება კაცობრიობას ასეთი ერი. ითქვიფება ეს ერი. ჩვენ დღესაც ვარსებობთ. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ დღესაც საჭირო ვართ. და მე მჯერა, რომ ჩვენ მუდამ ვიქნებით საჭირო. მერაბ კოკოჩაშვილის ფილმი „ღვინის აკვანი“ გვაცნობს ქართველების როლს ვაზისა და ღვინის კულტურის შექმნასა და ჩამოყალიბებაში. პროექტი ეროვნული კინოცენტრის 2010 წლის სრულმეტრაჟიანი დოკუმენტური ფილმების კონკურსის გამარჯვებულია. რეჟისორმა ფილმში სიმბოლურად საოცრად კარგა დაჩვენა, თუ საიდან გავრცელდა ვაზის კულტურა მსოფლიოში. ყუთნის წიბწამ თავისი აკვანი დატოვა და საქართველოს საზღვრებს გასცდა. ეს და სხვა უამრავი მისი ფილმი ემსახურება ეროვნული თვითმყოფადობისა თუ ცნობიერების გადარჩენას და სწორედ ამით ვასკვნით, რომ მერაბ კოკოჩაშვილი, როგორც რეჟისორი, კვლავ აქტუალურია უკვე თანამედროვე ეპოქის ერისთვის მტკივნეული გამოწვევების ფონზე. მაიდა ბიჭო, წამოიღე. მიდი მიასხი. მასკი ბიჭო, მასკი. ო, ასანი, ასანი. გამიდე ბიჭო. შაუნდე ბიჭო, შაუნდე. ო, ნელა, ნელა, ნელა. აბა. ო, ეგრე მეცა მეცა. ეგრე. გასაშუბი, მაგას დაგასაშუბი ბიჭო. შენა? ეგრე. ამიწას პატრონი ყავს. ყავას არავის არ დაუთმობთ. სხვის წესს აქ არ გავახარებთ. ღმერთია ჩვენი ფარველი. აბა უყურე. ფიქრობ, რომ დღემდე ეს ფილმი კიდევ ველოდება თავის მეორე სიცოცხლეს. ეხლა ჩვენ უკვე მის ელექტრონულ ვერსიას ვაკეთებთ, აი ეხლა ხანს რომ ვიყავი გასული, ფირის გაწმენდა მიდიოდა და ახლა მომავალში ვფიქრობ, რომ დავიწყებთ ამ ფილმის ელექტრონულ ვერსიაზე საუბარს და ეს უკვე ნუცა სკოლის ახალი ცხოვრების დასაწყისია. მიღებული განათლების მასშტაბები და გამოცდილება. თბილისის პირველი საშუალო სკოლის ოქროს მედალზე დამთავრების შემდეგ 1953 წელს მერაბ კოკოჩაშვილი აბარებს მოსკოვის საკავშირო კინემატოგრაფიის ინსტიტუტში, სადაც მომავალში ცნობილი არაერთი ქართველი რეჟისორი სწავლობდა. მაშინ ერთი სასწავლებელი იყო მარტო მთელ საბჭოთა კავშირში, საკავშირო კინოინსტიტუტი. და იქ ჩავაბარე. ამ დროს უკვე საკმაოდ სწავლობდნენ ქართველები, იცით? უკვე ლევან პაატაშვილს დამთავრებული ჰქონდა, რეზო ჩხეიძეს, თენგიზ აბულაძეს დამთავრებული ჰქონდათ ინსტიტუტი. მე რო ჩავაბარე, იქ უკვე ელდარ შენგელაია სწავლობდა, თამაზ მელიავა სწავლობდა, თბილისიდან კიდევ რამოდენიმე რუსი, სომეხი იყო. და აი ნელ-ნელა, ნელ-ნელა რო შევიკრიბე ჩვენ, მე ჩამოვიდა გიორგი შენგელაია, შემოვიდა ოთარიოსელიანი, ბაადურწულაძე, ლანა გოგობერიძე და ასე შემდეგ და გენოწულაია და აი შეიქმნა ერთი დიდიანი დიდი კომუნა ქართველების. ჩვენ საერთო საცხოვრებელში ცხოვრობდით და ნუ სტუდენტებს ხოიცით როგორ აქ პული არ ყოფნით საჭმელზე და მერაბმა უცბად წამოჭერა ესეთი აზრი, მოდი შევქმნათ კომუნა, დავდოთ პული და ერთად ჩამოთ. ხო და მე დაინიშნა მინისტრები, მე დამნიშნეს პრემიერ-მინისტრად, მე რა ვიყო ფინანსთა მინისტრი და ასე შემდეგ. ერთი სიტყვით, ჩვენ ესტონელი ლეპიკი იყო იქ კიდე და ვამზადებდით საჭმელს, ჭამდით ხოლმე. ხო და ერთდღეს მოვიდა ბორე ანდრონიკაშვილი. ხო და უკვე ფული აღარ ყოფნით და ბორემ თქვა, ეს კომუნა უნდა დაიშალოს და მართლა დაიშალა. ძიმე ცხოვრება გავიარეთ, მაგრამ რაღაცნაირი უნარი ჰქონდა შებრძოლების ყველას ერთად, მე ვთვლი.
რაღაცა აი ესე ზუსტად ვიცოდით რას ვებრძოდით და ისიც ვიცოდით რა გვინდოდა და გვინდოდა აი თავისუფლება გვინდოდა ეს თუ რამე გვაერთიანებდა ეს იყო სწრაფვა თავისუფლებისაკენ კინოხელოვნების გემო მერაბ კოკოჩაშვილმა ჯერ კიდევ ბავშვობაში გაიგო როდესაც ფილმ გიორგი სააკაძეში დიდი მოურავის უმცროსი ვაჟის პაატას როლი შეასრულა გამოდის რომ მერაბ კოკოჩაშვილი 6 წლის იყო როდესაც თვით სტალინსაც კი ჰქონდა მისთვის ფილმის მეშვეობით თვალი შენავლები ეს ფილმი ხომ სტალინის დაკვეთით გადაიღეს დიდსამამულო ომში მებრძოლი საბჭოთა ჯარისკაცების სულისკვეთების ასამაღლებლად მიხეილ ჭიაურელის მოწვევით ამ ფილმში როლის შემსრულებელ ვერიკო ანჯაფარიძესთან აკაკი ხორავასთან აკაკი ბასაძესთან სპარტაკ ბაღაშვილთან ერთად თამაში პატარა მერაბ კოკოჩაშვილისთვის კინოხელოვნების სამყაროთი მოწამვლის საბაბი ალბათ იყო. თუმცა ბავშვის გონებამ მაშინ ყველაზე მეტად თავის მოჭრის შიშის თანმდევი ემოციები შემოინახა. აი ეს არის გიორგი სააკაძეში ის ყუთი, რომელიც პაატას მოჭრილი თავით გამოუგზანეს გიორგი სააკაძეს და მის მეუღლეს, ვერიკო ანჯაფარიძეს და აკაკი ხოროვას. ერთჩვენიერ დღეს მოკლედ მე დამსვეს და მითხრეს რომ ქანდაკება უნდა გავაკეთო და რო ვკითხე რატო უნდა გააკეთოთ ქანდაკება როგორ არის იოშენო შენო პაატასო თავი უნდა მოჭრანო რა უნდა მოჭრანო ესე მე 6 წლის ვარ 7 წლის მეტი კი არ თავი უნდა მოჭრანო და გაუგზავნო მე აი ხა შენ თავს ვაკეთებთო იმისთვის რომ ეს ქანდაკება სპორტს შენ თავის ისო ჩავდოთ შენ თავიო ამას ჩავდოთ და გაუგზავნოთ მე იმას გიორგი სააკაძეს და რუსუდანს მის მეუღლესო კი ნუ ძალიან შემეშინდა სიმართლე გითხრათ აღარ მინდოდა წასვლა იმაზე იმიტომ რომ ვიფიქრეთ მომჭრიან თავს რა არ მომჭრეს აკ იმან თქვა მიშა ჭიაურელმა თქვა რომ პატარა ტანის ხარო არა ეს ცოტა დიდს მოჭრეს თავიო და ამიტომ გაიოს შარაშიძე მოიწვიეს დიდ პაატაზე და იმას მოჭრეს თავი აღონ ნამდვილად კი არა ესე ასეთი ისტორია ხო ცნობილ და ბუმბერას ქართველ მსახიობთა გარემოცვაში ტრიალი მერაბ კოკოჩაშვილისთვის უცხო არ იყო ერთი რომ რამდენიმე ფილმში თავად მსახიობობდა და მეორე მის ფილმებში თამაშსა თუ მონაწილეობას ყველა ცნობილი მსახიობი თანხმდებოდა. მსახიობთა შერჩევისას თავარი მაინც ის ალღო და ინტუიცია, რომელიც ეპოქალურ რეჟისორად მოვლენილ მერაბ კოკოჩაშვილის პროფესიონალიზმზე მეტყველებს. თუ შეიძლება მოკლე ინტერვიუ. რა შეხედავთ ცხოვრების საზრს? ადამიანი ბოლომდე უნდა დაიხარჯოს. ჩვენ თეატრქვა კინომსახიობთა თეატრი და მიუხედავად ამისა ბატონი მიშა ძალიან განიცდიდა ხოლმე როცა მსახიობები მიდიოდნენ გადაღებაზე იმიტომ რომ მოგეხსენებათ რომ თეატრი ეს ესეთი ძალიან დისციპლინირებული ორგანიზმია კინოსგან განსხვავებით ნუ უმეტეს შემთხვევაში და როცა რაღაცნაირად მივიღეს სცენარი მომიტანეს თეატრში ბატონ მერაბი ამ ფილმს აკეთებდა და კინოსტუდიიდან გამომიგზავნეს სცენარი და მთხოვეს რომ სინჯებზე მივსულიყავი თავიდანვე იმდენად არ მინდოდა ხა ვიცოდი ბატონი მერაბი დიდი იყო უკვე მას მისი ფილმები ხა ყველა მიცოდა და ვინ იყო და რა იყო ეს რასაკვირველი ვიცოდი მაგრამ იმდენად არ მინდოდა ბატონ მიშას გულით კენოდან წყენოდან რაღაცნაირად ჩემს გამო რაღაცნაირად ანერვიულებულიყო რა ხა წავედი კინოში და მივატოვე აქ რეპეტიციები რომ გადავწყვიტე რომ უარი მეთქვა და უთხარი რომ ძალიან დიდი ბოდიში თქო და აი ესე ალბათ ვერ მოвахერხებ თქო და შემოვბრუნდი. შემოვბრუნდი და ბატონო მიშამ კითხა სად იყავი? ხა ვიფიქრე აი ანერვიულდება ახლა გაიგებს რომ კინოდან დამიძახეს კინოში და რაღაცა და მე უთხარი არა თქო არ ინერვიულოთ ბატონო მიშა თქო აი ესე ბატონმა ბატონ მერაბი ფილმს იღებს თქო და შემომთავაზეს და მე უარი უთხარი თქო თქვენ არ ინერვიულ რას ქვია უარი უთხარი მერაბ კოკოჩაშვილს უთხარი ვარ ეხლავე დაეცი გაიქეცი და უთხარი და ეს შეფთვის ძალიან მოულოდნელი იყო იმიტომ რომ თითქმის ამას არ აკეთებდა არასოდეს უნივერსიტეტის სახე
საბავშვო უნივერსიტეტის მსმენელები მერაბ კოკოჩაშვილზე, როგორც რეჟისორზე პირველად იგებენ ინფორმაციას ჩვენგან. გასაკვირია, რომ თვით ინტერნეტ დამოკიდებული თაობის წარმომადგენლებს, ასე ვთქვათ, დაგუგლვითაც კი არ აქვთ ნანახი მერაბ კოკოჩაშვილის შესახებ ატვირთული 80-მდე სხვადასხვა სტატია. მერაბ კოკოჩაშვილის ფილმები საქართველოს კულტურის ნაწილი უნდა იყოს, რომელიც ყველა ახალგაზრდა უნდა იცოდეს იმისთვის, რომ ეს არ დაივიწყო და ყოველთვის შეერჩეს საქართველოს კულტურას, მაგრამ არ ხდება მისი პოპულარიზაცია იმ მხრივ, რომ ეს ამის შესახებ იცოდეს ყველა, იმიტომ რომ უბრალოდ თუნდაც ტელევიზორში გაშვება მისი საკმარისი ადადი, უნდა მოხდეს ისეთი სახის გაშუქება, რომ დაინტერესდნენ ახალგაზრდები და მომდოდათ ამ ფილმების ნახვა და უბრალოდ ინტერესი გამოიწვიონ მასში, თუნდაც სოციალური ქსელების მეშვეობით. შავთეთრი ფილმი მათთან არ ასოცირდება კარგად, ალბათ არ ვიცი, ჩემთვისაც ზოგადად მეც არ უყურებდი ფილმებს შავთეთრად გადაღებულს, რადგან მაინც 21 საუკუნის სამყარო ფერადია უფრო გადაღებულიც, კარგი ხარისხიც და მგონია, რომ მისი ნახვა უფრო მეტ პროგრესს მოგვიტანს, ვიდრე წარსულის ფილმების. თანამედროვეობა, ახალი ინტერესები, ახალი ყველაფერი ახალი ადგან შემოვიდა, ეს ყველაფერი ფარავს ძველს. სამაგიეროდ, სკოლიდან უნივერსიტეტში მოსულ სტუდენტებს უკვე საკმაო ინფორმაცია აქვთ მერაბ კოკოჩაშვილზე, როგორც რეჟისორზე. რადგან მათ საყვარელ ლექტორზე ყველა სტატია მოუძიებია. საგულისხმო ისიცაა, რომ როდესაც სტუდენტებს კითხვას უსვამთ, რა მოგცათ უნივერსიტეტმა, ისინი გვპასუხობენ, რომ უნივერსიტეტმა მათ მისცა ბატონი მერაბი. სოში წავს და იმ პატარა ბიჭს რა თან ხედავს, რომ ბავშვია ყველაფერი, მაგრამ ბავშვი ჩვენ ხომ ნახეთ, რომ ისიც ბოროტების საწყისი იყო, იმიტომ რომ ისიც ცდილობდა გაუპატიურებაში მიეღო მონაწილეობა. ადრე ჩვენ ნახეთ. ყველა წლიდან კითხულობთ ლექციებს უნივერსიტეტში. აა ой, ალბათ, იცით, პირველად ეს კინოსტუდია ქართულ ფილმში იყო 1968-69 წლები იყო და 70-იან წლებიდან უკვე აქაც და თეატრის და კინოს უნივერსიტეტში. მთელი სიცოცხლე თითქმის აქ უნივერსიტეტში ვარ. აქ მეორადი ფაკულტეტი იყო, შესანიშნავი პიროვნებები ვინ ჩამოაყალიბეს ეს ფაკულტეტი. შემდეგ უკვე მე მომიწია მიმართულების გაგრძელება, დრო იცვლება, სამწუხაროდ ის პერსპექტივა, როგორც იყო თქვა 30 წლის წინ, რომელიც ჰქონდათ სტუდენტებს თავიანთი ნამუშევრების შექმნის თვალსაზრისით, სამწუხაროდ ვეღარ არის. შემცირდა ძალიან რაოდენობა მსურველების რეჟისურის შესავლაში. იზრდება ძალიან ის, რაც დაკავშირებულია ჟურნალისტიკასთან და მცირდება, იმიტომ რომ ეს სახელმწიფო დღეს დამოუკიდებელია, ის სივრცე, რომელიც თავის დროზე იყო საბჭოთა უზარმაზარი სივრცე, სადაც ყველგან კინოთეატრი იყო და ყველგან საჭირო იყო ფილმი და მეტი საშუალება იყო კლავ წარმოებისათვის, დღეს საქართველოს არაა, საქართველოს სამი კინოთეატრი არის. აქედან გამომდინარე მცირდება მსურველებისა, ვინაიდან პერსპექტივას ვეღარ ხედავენ ისეც, როგორც ადრე იყო. არ შეიძლება, მიტოვებულია კულტურის სფერო, რასაც სწორედ იცით რა არის, უნივერსიტეტში როდესაც მოდის სტუდენტი, იმას აეს საწყისი კულტურის ელემენტები შესავლელი უნდა ქონდეს. თორე ხშირ შემთხვევაში ვხედავ, რომ ის განათლება უღი აღარა აქ სტუდენტს მოსულს, რომელიც მას ჰქონდა 20 წლის წინ, 25 წლის წინ, როდესაც მოდიოდა ახალგაზრდა. ბევრი რამ არის ფიქრელი. ჩვენი ქვეყანა უნდა გახდეს კლავ კულტურული ქვეყანა. დღეს ეს კულტურა დაცემულია და დაცემულია იმიტომ, რომ ხელისუფლება ნაკლებად ფიქრობს ამის შესახებ და დაცემულია იმიტომ, რომ განათლების საწყისები გაცილებით ადრე და უფრო მრავალფეროვნად უნდა ინერგებოდეს სკოლაში. უნივერსიტეტის ჰუმანიტარულ მეცნიერებათა ფაკულტეტის ტელეკინო ხელოვნების მიმართულებას მერაბ კოკოჩაშვილი 2006 წლიდან ხელმძღვანელობს. იგი ასოცირებული პროფესორია და ამბობს, რომ სრულ პროფესორობაზე არ უფიქრია, რადგან პარალელურად ქართული კინოს განვითარების ცენტრის დირექტორობა, საქართველოს კინემატოგრაფისტთა კავშირის მდივნობა, სატელევიზიო ფილმების სტუდია ტელეფილმის სამხატვრო ხელმძღვანელობა თუ კინოსტუდია ქართული ფილმის რეჟისორობა მას უკვე წლების მანძილზე არ უტოვებდა და არ უტოვებს დამატებით დროს. დათანხმდეს უნივერსიტეტში კიდევ უფრო საპასუხისმგებლო თანამდებობას. ბატონი მერაბი უნივერსიტეტში მოვიდა, რასაკვირველია უკვე, როგორც
ცნობილი რეჟისორი და ეს სახელი უნივერსიტეტს და იმ ფაკულტეტს, რომლის შემადგენლობაშიც ის მიმართულება ფუნქციონირებს, რომელსაც ბატონ მერაბი ხელმძღვანელობს, უკვე აძლევდა რასაკურველია საკმაოდ დიდ წინაპირობას იმისთვის, რომ პროგრამა წარმატებული ყოფილიყო. ყველა რექტორის პირობებში მერაბ კოკოჩაშვილი ხელშეუხებელი იყო. ეს ეხება იმ ავადსახსენებელ პერიოდსაც, როცა უნივერსიტეტიდან პროფესორთა მასიური დევნა დაიწყო. ალბათ იმ პროცესებმაც გაუმძაფრა მერაბ კოკოჩაშვილს უნივერსიტეტის პოლიტიზირების პრობლემისადმი საკუთარი შეხედულებები. ამაზე უნივერსიტეტის 100 წლისთავისადმი მიძღვნილ და ასევე ივანე ჯავახიშვილის შესახებ მის მიერ შექმნილ დოკუმენტურ ფილმებშიცაა აქცენტირებულად საუბარი. გამომდინარე იქიდან, რა ტიპის ხელისუფლება იყო ქვეყნის სათავეში, ზეწოლა იწყებოდა უნივერსიტეტზე შესაბამისი. როდესაც იყო მართლა დემოკრატიული და განათლებული მორალურად ისეთი ხელმძღვანელი, მაშინ ლაპარაკი არ არის, უნივერსიტეტი თავისუფალი იყო. ავტონომიურობა იყო უნივერსიტეტში. როდესაც მოდიოდა აი ისეთი ხალხი, ვისაც პოლიტიზირება იყო ერთ-ერთი უძლიერესი, მაშინ თავდებოდა არჩევითობა, უნივერსიტეტის რექტორს არავინ აღარ ირჩევდა, ნიშნავდნენ პირდაპირ. და ეს წარმოიდგენთ თქვენ, ჩემთვის სრულიად წარმოუდგენელი იყო ყველაფერი, ეს ხდებოდა 21 საუკუნის დასაწყისშიც კი მოხდა, ეს ამბები განმეორდა. ეხლა კიდე კარგი არჩევითობა არის ისე. აი, აქედან ძალიან ნათლად ჩანს, თუ რა პრინციპს ატარებს ხელისუფლება განათლების მიმართ. როგორც კი ისინი ზეწოლას ახორციელებენ, თავდება თავისუფალი განათლება. რასაკვირველია, ეს ყველაფერი ამ ფილმში ჩადებულია. არა მხოლოდ ამ ფილმში, ფილმში ჯავახიშვილის შესახებაც. ეს ყველაფერი ნათქვამია, ეს ყველამ უნდა იცოდეს. დღესაც მისტირიან წარსულში ბუმბერაზი მეცნიერებით გავსებულ უნივერსიტეტს. და თუკი უნივერსიტეტის იმიჯით დღესაც თავს იწონებენ, ერთ-ერთი საბაბი მერაბ კოკოჩაშვილის ამ კედლებს შორის სიარულია. როგორც მოძღვარი, როგორც აღზრდელი თაობებისა, ბატონი მერაბი არის წლების განმავლობაში უნივერსიტეტის სამსახურში და მომავალი თაობების სამსახურში. გარდა ამისა, ბევრი საინტერესო ფილმი გადაიღო ბატონმა მერაბმა, რომელიც უკავშირდება უნივერსიტეტის ისტორიას, მეცნიერების ისტორიას საქართველოში და ეს დიდი სახელები გავიცოცხლა, როგორც არის ივანე ჯავახიშვილი. ბევრი ფილმი არის სხვათა შორის მის მიერ მომზადებული და გადაღებული და ძალიან ამაყნივად ამით, რომ გვაქვს საშუალება, რომ ყავს ესეთი რანგის პროფესიონალი და პროფესორი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, რომელიც ნამდვილად წარმოადგენს სახეს ჩვენი უნივერსიტეტის. ოჯახი თუ გალერეა? დილით სახლიდან ადრე გამოდის. თავარია შვილიშვილს ყავა დაუსხას და მოასწროს მასთან გამოლაპარაკება. საქმე უამრავია. ჯერ კინოსტუდია ქართულ ფილმში ელოდებიან. 2 საათზე ლექცია აქვს ჯავახიშვილის უნივერსიტეტში, იქაც მისასვლელია. საღამოს აკამორჩილაძის მოთხრობის მიხედვით დაწერილ სცენარს უნდა ჩაუჯდეს. ამ ახალ ფილმზე მუშაობს. თუმცა ამის გაკეთება მეორე დღისთვისაც შეიძლება, რადგან საღამოს 8 საათზე ტელეკომპანია იმედშია შესარბენი. სტუდიაში ელოდებიან. სათქმელი ბევრი აქვს. კინოსტუდია ქართულ ფილმში თანამედროვე ციფრული ტექნოლოგიის შესაბამისი ტექნიკის შემოტანისთვის საბრძოლი აქვს, რათა ფილმების გაციფრულება მოხდეს. ამ თემაზე ომი აქვს გამოცხადებული ხელისუფლებასთან და წუხს ძალიან, რომ ეს საშვილიშვილო საქმე ფერხდება. ასე რომ იმედში აუცილებლად მისასვლელია. მოკლედ, დღე გაწერილია. ხვალინდელზე ხვალი ფიქრებს. ხვალ იმაზე ფიქს დაიწყებს, გოდერძი ჩოხელის მოთხრობის გადაღებისთვის საჭირო ანიმაციის გასაკეთებლად საიდან მოიტანოს ფული. მხოლოდ კინოცენტრიდან მიღებული თანხა ამისთვის არასაკმარისია. თუმცა ხვალ შაბათია და ჯობს შინ დარჩეს. ასეთ გრაფიკში ჩვენი გადამღები ჯგუფიც მოხვდა და ერთ-ერთ შაბათს კოკოჩაშვილების ოჯახში გვიმასპინძლეს. საინტერესო ისაა, რომ 11 მხატვრული და 10 დოკუმენტური ფილმის რეჟისორზე ფილმს ვიღებთ და სცენებს ვდგამთ.
ვითომ 21 მარტია. მერაბ კოკოჩაშვილი 84 წლის წინ, 1925 წელს, სწორედ ამ დღეს, გაზაფხულზე დაიბადა. და სიცოცხლემ ტროტუარი ამოხეთქა, როგორც ზოგიერთმა ყვავილმა. სახალხო არტისტის წოდება 1983 წელს მიენიჭა. ვენის, ობერჰაუზენის, ერევნის, მინსკის, კიევის, ბელორუსიის, უკრაინის, რუსეთის და სხვა კინოფესტივალების ლაურეატია. დაჯილდოვებულია ივანე ჯავახიშვილის სახელობის მედლით და უნივერსიტეტის მედლით. ამ თემაზე ძალიან არ უყვარს საუბარი. ამიტომ ოჯახში კედელს ვერ პოულობთ, სადაც ამ ჯილდოებს თვალით ვიხილავთ. სამაგიეროდ ოთახი სავსეა ისტორიული ნივთებით. ეს ნივთი არის ხატის, ასე ვთქვათ, რაღაცა ნაწილი, რომელიც ჩემმა ბებიებმა დაშალეს თავის დროზე, როცა საბჭოთა კავშირი იყო და ასე ვთქვათ, ემუქრებოდა ყველაფერს ისეც, რაც მნიშვნელოვანი იყო კულტურის თვალსაზრისით საქართველოში და პატარა ტომრებში შეინახეს და ჩაფლეს მიწაში. როდესაც ასე თუ ისე გადაიარა რაღაცა რთულმა პერიოდებმა, დაიწყეს ზებნა იმ ნივთების, რომლებიც ჩაფლული იყო მიწაში და სამწუხაროდ მხოლოდ რაღაც ნაწილი იპოვეს, ძალიან პატარა ნაწილი ამ ხატის. ეს ხატი იყო ტრიპტიხი. ძალიან საინტერესო, სადაფის ტრიპტიხი იყო. მაგრამ აღმოჩნდა, რომ აი მხოლოდ ეს პატარა შეიძლება ვიღაცა მიპოვა და წაიღო და თქვა რაღაც პატარა ნაწილი. ყოველ შემთხვევაში ჩვენ არ ვიცით ისტორია, როგორ მოხდა ისე, რომ რამოდენიმე პატარა ტომრის მაგივრად ერთი ძალიან პატარა ტომარა იპოვეს და აი ესე შემოგრჩა ჩვენ ეს არაჩვეულებრივი მე-15 საუკუნის, ასე ვთქვა, ხატი. კოკოჩაშვილების ოჯახში მისაღებ ოთახს პიკასოს ორი ნამუშევარიც ამშვენებს. ბატონი მერაბის ბიძა, მერაბ ჯორჯაძე, ემიგრაციაში ყოფილა საფრანგეთსა და ბელგიაში. ის ქაკუცა ჩოლოყაშვილის რაზმთან ერთად წასულა საქართველოდან. ცოლად შეურთავს რუსი ხელოვნებათმცოდნე ოლგა შერბატოვა, რომელიც უშუალოდ იცნობდა და ახლობლობდა პიკასოსა და ილიას დანევიჩთან. სწორედ ბიცოლასგანა აქვს კოკოჩაშვილების ოჯახს პიკასოს ეს ნამუშევრები და ჰოლანდიაში დამზადებული კავკასიის რუკა, რომელიც სულხან საბას კონსულტაციით შეიქმნა. აქვეა ფოტო, რომელზეც მერაბ კოკოჩაშვილის შვილიშვილი ელენე გოგლიძია და რომელიც რეჟისორის დიდი ბებიის ნინო ჭავჭავაძის ჩაცმულობას აღწერს. მოკლედ, იუმორიც და დრამაც ამ ოჯახის შარმია. ამას ამტკიცებს ეს საუბარიც მერაბ კოკოჩაშვილთან. სიბერეს ჯერჯერობით ვერ ვგრძნობ, ცოტას თუ არ წავიკოჭლებ. არ მეშინია სიბერის. მახსოვს, დედა როგორ კვდებოდა. 1986 წელს, 86 წლისა იყო. ამ პროცესმა 2-3 დღეს გასტანა. სულ ერთად ვხედავდა მე ჩემს შვილებს და იმათაც, ვინც ცოცხლები აღარ არიან. რომ ვეუბნებოდი, დედა აქ მედა მარია ვარ მეთქა. რატომღაც ან რუსულად, ან ფრანგულად მიპასუხებდა. აი, მამა მოვიდა, ბიძა შენი მოვიდაო, რომელიც 24 წლის ასაკის მერე აღარ ენახა. მისთვის სიკვდილის წინა პერიოდი ყოველას ერთად ყოფნა იყო. არსებობს რაღაც, რაც ჩვენ შემეცნებაზე მეტია. ამაზე სულ ვფიქრობ. თუ ჩვენი ტვინის 12% აფიქსირებს იმას, რაც ხილულია, ეტყობა იმ 88%-ში რაღაც ისეთია, რაც იმ სხვასაც აფიქსირებს. მეცნიერები აღიარებენ, რომ სულის გაქრობა და დაღუპვა შეუძლებელია. არ შეიძლება არსებული კარგებოდეს. ამიტომ მე მშვიდად ვარ. ეს სიმშვიდე დედა მოიტანა, რომელმაც სიკვდილის წინ ყველა ასე ერთად გვნახა. უშანგი ჩხეიძე ჩვენი მეზობელი იყო. უშანგის დიშვილი არის. მე ერთჩვენ ერთ დღეს კაცო უცებ ხედავ, რომ ვიღაც ძალიან საინტერესო ახალგაზრდა გოგონა დაიარება. და ამ დროს ფილმს ვიღებდი თოთარამესაძესთან ერთად და აი სწორედ შევთავაზე თოთარს, რომ ნახოთ იქნებ იმ როლში, პატარა ერთ-ერთ როლში გამოგვადგესო. ასე გავეცანი ჩვენ მეორედ უკვე ერთმანეთი. ჩემი ყველაზე დიდი კრიტიკოსია. იწყება იმით, რომ არაფერი, რასაც მე წერ, არ მოხდა.
სცენარი იქნება. თავდება იმით, რომ საბოლოო ჯამში შესაძლებელია დადებითად შეაფასოს. ოფი ცხოვრებაში არ არის ადვილი. საერთოდ არ ახსოვდა ბავშვები რომ ეკლაში იყო, ისე გაიზარდნენ ბავშვები. მე არ ვამბობ რომ უყურადღება მამა იყო, მაგრამ აი ესეთი მისთვის ეს ტრილმანები იყო. Ну, ყოველ შემთხვევაში გავართვით თავი. ასე ვთქვათ, არ იყო მარტო. ყველაზე მეტად ალბათ მაინც ბაბუას გამოვარჩევ, იმიტომ რომ ჩვენ მე ვფიქრობ, რომ სხვანაირი ურთიერთობა გვაქვს. ასეთ შვილს მაინც და შვილიშვილს უფრო მეტად შენიშნებს აძლევენ, რომ აი ესე გააკეთე, ესე არ გააკეთო, ესე ნუ იქცევე. არასდროს არ მახსოვს, რომ აი რაღაცის თქმა ნდომოდა ჩემთვის, ან თუნდაც შენიშვნის სახე ქონოდა ამას. არასდროს არ მახსოვს, რომ აი ჩემთვის რაც უხეშად ეთქვა, ან ხმისთვის აეწია, ან აი რაღაც სხვანაირი მშობელია ჩემთვის. დასასრული შოუს ელემენტებით. საბავშვო უნივერსიტეტის მსმენელები ახლა უკვე სხვა ლექციას ისმენენ. ახალი თემა ახალგაზრდების დაკვეთაა. მათ აინტერესებთ, როგორ უნდა შექმნან პერსონალური ბრენდი. მოსწავლეებმა უკვე იციან, რომ მერაბ კოკოჩაშვილი თურმე პოპულარული ყოფილა. მათ ეს პასაჟი მოეწონათ. რეცეპტი გამზადებულია. აი რას უხსნის დოქტორანტი ია მასწავლებელი მათ. აკეთეთ ის, რაც ყველაზე კარგად გამოგდით და რისი კეთებაც გსიამოვნებთ. თქვენც უნდა ჰქონდეთ რაიმე ახალი სათქმელი, როგორც თქვენს საყვარელ გამოჩენილ პიროვნებებს აქვთ. ლექცია დასრულდა. ჩვენს წინა ლექციას უკვალოდ არჩაულია. მერაბ კოკოჩაშვილზე ახალგაზრდებს ფიქრი დაუწყიათ. დიდი მწვანეველიც უნახავთ. და ზოგმა ხელი აიქნია, ფილმი მძიმედ საყურებელიაო. რეალობას მერაბ კოკოჩაშვილი არასდროს გაურბოდა და ამასაც უპრობლემოდ მოისმენს. მას ხომ წარე გამოცდილება აქვს, როდესაც საბჭოთა გაზეთები მის ფილმებზე წერდნენ, რომ მაყურებელი ტოვებდა დარბას. მას თავის დროზე არც ამის შეშინებია, რადგან თავისუფალი აზროვნების თუ ეროვნული ცნობიერების მქონე ყველა ქართველმა წესით უნდა იცოდეს, რომ მან თავისი სათქმელი თქვა, რომ არასდროს დაუთვლია, რამდენი უკრავდა ტაჟს და რომ ის არის ადამიანი, ვინც თავისი თავი შექმნა. ამოდენა ვინარე როგორ გადმოიარე შენი ნახვა მინდოდა აღარ დავივიარე დაბეროს სიცოცხლისიო მომაკვდავარე მარესა გაუათასდეს სიცოცხლე ცაზე მზესა და მთვარესა უხვათას ზღვნიდენ წყალობასამ ჩვენს დაჩაგრულ მხარესა ჩვენც მსხვერპლნი ძალმომრეობის ცრემს აღარ უღრიდეთ მწარესა